ალავერდი ქვეყნის იმ 74 სოფელს შორის, სადაც გაზიფიცირების სამუშაოებს სახელმწიფო დააფინანსებს. პროექტის სარეალიზაციოდ 27 მილიონი ლარია გამოყოფილი. Директорებისა და ფასილიტატორებისთვის სკოლის მართვის გაუმჯობესების საკითხებზე ტრენინგები დაიწყო. რაგეგმით მუშაობენ ხუთდღიანი სწავლების მონაწილეები. Სურსათის ეროვნული სააგენტო სამომხმარებლო ბაზარზე ნაყინს ამოწმებს, არის თუ არა პათოგენური მიკროორგანიზმები ქართული წარმოების ბრენდში. Მეტი მუნიციპალიტეტის 74 სოფლისთვის საჭირო გაზიფიცირების სამუშაოებს სახელმწიფო დააფინანსებს. სახელმწიფო ბიუჯეტიდან დასახელებული სოფლების დაახლოებით 17800-მდე ოჯახს საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესების მიზნით გაზიფიცირების სამუშაოები დაუფინანსდება. აქედან 55 სოფელში გაზიფიცირებისთვის საჭირო სრული სამუშაოები, ხოლო 19 სოფელში საპროექტო სამუშაოები განხორციელდება. აღნიშნული სამუშაოებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 27 მილიონი ლარი გამოყო. სახელმწიფო დაფინანსების ნუსხაში ზესტაფონის მუნიციპალიტეტიც შევიდა. Კერძოდ სოფელ ალავერდის მოსახლეობისთვის იგეგმება გაზიფიცირებისთვის საჭირო საპროექტო სამშენებლო სამუშაოების განხორციელება. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გარდა აღნიშნულ ნუსხაში ბოლნისის, დმანისის, გორის, ვანის, ზუგდიდის, თელავის, ლაგოდეხის, კასპის, ლანჩხუთის, მცხეთის, ოზურგეთის, საგარეჯოს და სენაკის მუნიციპალიტეტის სოფლებიც შედის. Директорებისა და ფასილიტატორებისთვის სკოლის მართვის გაუმჯობესების საკითხებზე ტრენინგი მიმდინარეობს, რომელიც 1000 წრეულის გამოწვევის ფონდი საქართველოს მასწავლებელთა და სკოლის დირექტორთა პროფესიული განვითარების პროექტია, მისი განმახორციელებელი კი მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრია. Ტრენინგი თელავში, ბაზალეთსა და წყალტუბოში იმართება. მასში ზესტაფონის სკოლის დირექტორებთან ერთად საბუნებისმეტყველო დისციპლინების და მათემატიკის მასწავლებლების მონაწილეობენ, რომლებიც გარკვეული ტრენინგ მოდულების კურსს გაივლიან. 31 ივლისიდან 5 აგვისტოს ჩათვლით ქალაქწარტუბოში მიმდინარეობს დირექტორთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში ტრენინგები. ტრენინგი არის 5 მოდულიანი. ეს პროგრამა მიმდინარეობს USAID-ის საერთაშორისო ორგანიზაცია USAID-ის დაფინანსებით და ამ პროგრამის ფარგლებში უნდა გადამზადდეს 1 წლის განმავლობაში ყველა სკოლის დირექტორი. Საბუნების მეტყველო მეცნიერებისა და მათემატიკისა და უცხოენის პედაგოგი, ასევე სკოლის ფაგრეთ წოდებული ფასილიტატორები. ეს პროგრამა ითვალისწინებს რამოდენიმე მოდულს სწავლებისას, 2 მოდულზე გავლილი აქვთ დირექტორებს და ეხლანდელი და შემდეგ ადგილზე იქნება ფასილიტატორის მიერ ჩატარებული დანარჩენი ტრენინგები. მიმდინარეობს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის ბაზაზე ხდება ეს გადამზადება. კურსის დასრულების შემდეგ, როგორც თორნიკე კახნიაშვილი ამბობს, დირექტორები მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაში გარკვეულ დავალებებს შეასრულებენ, რის საფუძველზეც შეფასებებს მიიღებენ, რომელიც მათთვის კარიერული წინსვლის სქემაში გარკვეული კრედიტების დაგროვების შანსი იქნება. Სურსათის ეროვნულმა სააგენტომ სამომხმარებლო ბაზარზე განთავსებული ქართული წარმოების სხვადასხვა დასახელების ნაყინი შეამოწმა. Პათოგენურ მიკროორგანიზმებზე სალმონელასა და ლისტერიაზე ლაბორატორიული კვლევა ჩაუტარდა 21 დასახელების ნაყინის 105 ნიმუშს, მათ შორის ვანილის, ჭიქის, საოჯახოს, კაკაოს, ყავის, შოკოლადის და ასე შემდეგ სხვადასხვა ბიზნეს ოპერატორის მიერ წარმოებულ პროდუქციას. ლაბორატორიული კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ნაყინის 105 ნიმუშიდან არც ერთი
არ არის დაბინძურებული პათოგენური მიკროორგანიზმებით. ლისტერია პათოგენური მიკროორგანიზმია, რომელიც განსაკუთრებულ საფრთხეს უქმნის ბავშვებისა და ორსული ქალების სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. სალმონელა კი ბაქტერიათა ჯგუფია, რომელიც იწვევს ტიფოიდურ დაავადებებს და მწვავე გასტრიტს. უმეტესად აზიანებს საჭმლის მომნელებელ სისტემას. გასულ წელს პათოგენურ მიკროორგანიზმებზე სულ შემოწმდა ნაყინის 39 ნიმუში, აქედან 20 ლისტერიასა და 19 სალმონელაზე. ამხანაგობათა ასოციაციის დაფუძნება ეს ის მთავარი საკითხი იყო, რაზეც ზესტაფონში არსებულმა ამხანაგობათა თავმჯდომარეებმა შაბათს გამართულ შეკრებაზე იმსჯელეს. ამხანაგობათა ასოციაციის წევრებმა მათ სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს და სისტემური პრობლემების გადაწყვეტის გზები დასახეს მიზნად. ზესტაფონში მოქმედი ამხანაგობების თავმჯდომარეებთან და მათ ამხანაგობების წარმომადგენლებთან და ქსურს ესე იგი მოახდინოთ ამხანაგობათა ასოციაციის დაფუძნება, შემდეგ ამ ამხანაგობების ასე ვქოთ შემდგომი მუშაობის დაგეგმა, ასოციაციის მუშაობის შემდგომი დაგეგმა და ამ სფეროში ახალი სიტყვის თქმა მუშაობის გააქტიურების, ორგანიზებულობის, თანმიმდევრული სისტემური პრობლემების გადაწყვეტის მიმართულებით და იმედია რომ ამხანაგობები დღესაც სახეზეა რომ იჩენენ დაინტერესებას და იმედია რომ მომავალშიც ასე იქნება და ჩვენი ქალაქის იერსახის გამოჯობესების საქმეში თავის წილს შეიტანს ამხანაგობათა ახალ დაფუძნებული ასოციაცია. ერთობლივ ძალებსა და გაერთიანებულ ენერგიაზე გააკეთა აქცენტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ორგანიზაცია ორიონის ხელმძღვანელმა. ჟანა ფერაძის განმარტებით ამხანაგობათა ასოციაცია დიდ წვლილს შეიტანს ქალაქის იერსახის და ჩვენი თანაქალაქელების ცხოვრების მოწესრიგების საქმეში. ფიქრობ, რომ ზესტაფონის რაიონისათვის მნიშვნელოვანი დღეა, რამეთუ დღეს იქნება ამხანაგობათა ასოციაცია. მოგეხსენებათ, რა დიდი როლი ენიჭება ამხანაგობას და აი ესეთი გაერთიანებული ძალით, გაერთიანებული ენერგიით ამხანაგობათა ასოციაცია ძალიან დიდ პრობლემებს გადაწყვეტავს და ვფიქრობ, რომ რაიონისათვის ეს იქნება მნიშვნელოვანი. უფრო გავალამაზებთ, გავაუმჯობესებთ ჩვენს კუთხეს, ეზოს, სახლს, სადაც ბედნიერი იქნებიან ჩვენი თანამოქალაქეები.